Ძალიან გაგვიხარდა ამდენი საჩუქრები რომ მოგვიტანეთ. დედიკო არ ელოდა ამდენ საჩუქრებს. მე და ჩემ ძმას ყველაზე მეტად ტელევიზორი და პლანშეტი მოგვეწონა. Როცა თავისუფალი ვარ, ტელევიზორში უყურებ მულტფილმებს. ჩემ სკოლაში რემონტია და აღარ ვაცდენ ონლაინ გაკვეთილებს. მე და ჩემ ძმას ყველაზე მეტად ლოგინი გვინდოდა და აგვსრულდა ეს სურვილიც. ჩემ ძმას ფეხები სკივა და დედას ფული არ აქვს, რომ წაიყვანო შემიძლია ექიმთან.